ეთერშია ტელეკომპანია გურჯაანის მთავარი საინფორმაციო გამოშვება. ახალ ამბებს თამარ გორხელაშვილი გაგაცნობთ. დღის მნიშვნელოვანი ამბების შესახებ ანონსი ვნახოთ. Თელავში საქართველოს განვითარების ოფისი გაიხსნა. ფონდი თუ ახალი პოლიტიკური პარტია, რა დანიშნულება ექნება ახალ ორგანიზაციას, რას ფიქრობენ საკითხზე გურჯაანში. ნამდვილად აპირებს ბურჯულაძე პოლიტიკაში შემოსვლას. ასე მსახურება ის მე ვერ გავიგე მაგ თელავში რომ გახსნეს. 2016 საპარლამენტო არჩევნების წელია. რათვისებების მქონე კანდიდატზე უნდა შეარჩეროს არჩევანი პარტიამ, რომ მას მოსახლეობამ ნდობა გამოუცხადოს. უნდა შეარჩიონ ისეთი ხალხი, რომელსაც ქვეყანა უყვარს პირველ რიგში. ხალხს იმედი უნდა ქონდეს მათი და ბოლომდე უნდა გაამართლო, რა თქმა უნდა. ყველობა ქისტაურში 35 წლის მამაკაცი სანადირო თოფიდან გასტროლილმა ტყვიამ იმსხვერბლა. სხვას ესროლე და მაინ მოეხდა ორი კეფაში, პირდაპირ კანტვინში. წინათვესთან შედარებით მატება გვაქვს ვირუსული დაავადებების. ვირუსული ინფექციები, სეზონური საფრთხე და თავიდან აცილების მეთოდები. იგი უფრო ხშირად ვაფიქსირებთ თებერვალში, იანვრის ბოლოს. ხშირად ანიაურო თახეები. მიიღონ დიდი რაოდენობით სითხე. საუკეთესო შესრულებული მამაკაცის როლისთვის დამსახურებული ჯილდო, ანუ იან ტბილიძე წლის საუკეთესო მსახიობი მამაკაცია. დიდი სიყვარულით და დიდი მოფერებით გადმოცეს ეს თეატრის სცენაზე. ამით მე ძალიან გმაყოფილი და ძალიან ამაყივად. საღამო მშვიდობისა. თელავში საქართველოს განვითარების ოფისი გაიხსნა, მისი დამფუძნებლები მოსახლეობას შეხვდნენ და სამომავლო გეგმებზე ისაუბრეს. როგორც ამბობენ, არსებული პრობლემების გამოძიება ადგილობრივი თვითმმართველობის საქმიანობის მონიტორინგი და პრიორიტეტების დაკვირვებაა. ეს პაატა ბურჭულაძის ფონდის პრიორიტეტებია, თუმცა მას შემდეგ, რაც ეს ფონდი დაფუძნდა, არა ერთხელ გამოითქვა ეჭვი პაატა ბურჭულაძის პოლიტიკური ინტერესების შესახებ. ფონდი თუ ახალი პოლიტიკური პარტია, რა დანიშნულება ექნება ახალ ორგანიზაციას და სურთ თუ არა გურჯაანში ბურჭულაძის პოლიტიკაში წასვლა, შეფასებები ნინო სამნიაშვილის სიუჟეტში. პაატა ბურჭულაძე მონიტორინგის ცენტრს აღალიბებს. საქართველოს განვითარების ფონდის პირველი ოფისი თელავში გახსნა. წევრების ინფორმაციით, მიზანი რეგიონში არსებული პრობლემების მოძიება, ადგილობრივი თვითმმართველობის საქმიანობის მონიტორინგი და პრიორიტეტების დაკვირვება იქნება. ასე უნდა ჩამოიაროთ მთელი საქართველო და გახსნა ჩვენი ოფისი, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა მაქსიმალური ხალხის ჩართულობა იმაში, თუ გავანალიზოთ, თუ როგორ ვითარდება საქართველო, როგორ მიდის ის წინ და რა პრობლემები გვაქვს და რა არის საჭირო, რომ მიზანი გამოსწორდება. ფონდის მიზანია რეგიონში არსებული პრობლემების გამოვლენა. ამ პრობლემების გადაჭრის გზების მოძიება. ჩვენი უპირველესი ამოცანა არის ეს, რომ ყველა სოფელში, ყველა რაიონში, ყველა თვითმართულ ქალაქში საზოგადოება გამოაფხიზლოთ და ჩართოთ პროცესებში. გურჯაანში ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის ინფორმაციით, პაატა ბურჭულაძეს პოლიტიკური ინტერესები აქვს, ფონდის შესახებ კი ჯერ კონკრეტულ შეფასებას ვერ აკეთებს. ნამდვილად აპირებს ბურჭულაძე პოლიტიკაში შემოსვლას, მაგრამ არა ვარ კომპეტენტური და ზუსტად ნამდვილად ვერ მოგახსენებს თუ რა პრიორიტეტებს განახორციელებს. რესპუბლიკური პარტიის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე კი ფონდს წარმატებას უსურვებს, თუმცა დირექტორი მისთვის პიროვნულად მიუღებელია და მისი საქმიანობისაც არ სჯერა. მესალმებით სამოქალაქო საზოგადოების გააქტიურებას, ხოლო რაც შეეხება ახლა ფონდის დირექტორს ვანო მაჭავრიას, ეს ადამიანს ნამდვილად არ მჯერა, თუმცა წარმატებებს უსურვებ ყველა, რა თქმა უნდა. რატო არ მჯერათ? ეს ჩემი პირადი შეფასება, რა თქმა უნდა. თავისუფალი დემოკრატების წევრი კი მომხრია, რომ პაატა ბურჭულაძეს პოლიტიკური ინტერესებიც გაუჩნდეს. ბატონი პაატა არის ისეთი საპატივსაცემო ადამიანი, ჩვენი ერის, რომ თუ მიიღებდა და ქართულ პოლიტიკაში ასეთ წესიერი ადამიანები ბევრი მოხვდება, მისასალმებელი იქნება მხოლოდ და მხოლოდ. პაატა ბურჭულაძის ფონდის საქმიანობაში ჩართვა სემხრობა და მისი პოლიტიკაში წასვლა არ სურს გამოკითხული რესპონდენტების უმეტესობას. სემსახურება ის მე ვერ გავიგე მაგ თელავში რომ გახსნეს. ვერაფერ ვერ გავიგე და თუ რა არის ხალხს ვინ ეხმარება მე? ძალიან პატივსაცემ ბურჭულაძეს, როგორც პიროვნებას, როგორც საქართველოს მოამაგეს, აი ყველაფერი. მაგრამ იცით რა შეარის საქმე? აი ამ პოლიტიკამ არ მინდა რომ მაგის ის პრესტიჟი შელახოს. არ არსებობს რა ადამიანი რომ პოლიტიკამ არ გააფუჭოს. პარლამენტში ყველა ხალხი არის, რა ვიცი, სპორტსმენებიც არიან, მომღერლებიც და მუსიკოსებიც და ეგეც ხო შეიძლება იყოს, არა? პაატა ბურჭულაძე იმისთანა კაცია რომ არსადარ წააგებს. მომღერლათაც კარგია გენაცვალე და პოლიტიკაში ხო უმაღლესი ადამიანი იქნება. როგორც მომღერალი ისე მომწონს და პოლიტიკაში წასვლა მაგას ისე არ უჭირს, რომ რაღაცა ინტერესები ქონდეს.
საქართველოს განვითარების ფონდის ხელმძღვანელი თელავის მოსახლეობასაც შეხვდა და ფონდის საქმიანობის შესახებ ინფორმაცია და სამომავლო გეგმები გააცნო. ხალხის აზრით თვითონ დრო აჩვენებს იქნება თუ არა ფონდი მათთვის სარგებლობის მომტანი. Карта იქნება თუ არა ბურჭულაძის ფონდი პოლიტიკურ პარტიად. ეს მომავალში გახდება ცნობილი, თუმცა უკვე არსებული პოლიტიკური ძალები 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის მზადებას იწყებენ. Შორს არ არის ის დრო, როცა პარტიულ სიებთან ერთად დასახელდებიან მაჟორიტარებიც. Რათვისებების მქონე კანდიდატზე უნდა შეაჩეროს არჩევანი პარტიამ, რომ მას მოსახლეობა მდობა გამოუცხადოს. Ნახოთ ვერაიაშვილის ჩატარებული გამოკითხვის შედეგები. Ვიზუალექსია თანდებაზე დანიშნავენ უნდა კონდეს პასუხისგებლობის თანამდებობა ისე შეითვისოს, რომ ხალხისათვის საკეთო საქმე აკეთოს ყოველთვის და საერთოდ ნიშნავენ ხოლმე ისეთ ხალხს, რომელმაც არც რა აკეთონ რა თავისით. ამიტომ უნგებეს იქნება თუ დანიშნავენ არა ახლობლობის მიხედვით, არამედ პროფესიონალიზმის მიხედვით. უნდა იყოს დაინტერესებული ჩვენით, გლეხობით, სოფლის მეურნეობის, ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატი აუცილებელი უნდა იყოს დაინტერესებული იმის თვისებით, რომ იყოს, რომ აი დაგვინახო რა დღეშივა ჩავარდნილები სოფლის მაცხოვრებლები. რა თქმა უნდა, ხალხზე უნდა ზრუნავდეს პირველ რიგში. კაცთმოყვარე უნდა იყოს, ჰუმანური უნდა იყოს. ხალხს იმედი უნდა ქონდეს მათი და ბოლომდე უნდა გაამართლო, რა თქმა უნდა. უნდა შეერჩიონ ისეთი ხალხი, რომელსაც ქვეყანა უყვარს პირველ რიგში და ხალხისთვის, ხალხის პატივისცემას რომ იმსახურებს. არაჩენი ახლა ყველაფერი აღარა ვიცი, ადამიანი ვიყავთ და ახლა ყველასი გუჯერა პირველად და მერე კიდევ უნდა იყოს ისეთი, რომ სოფელმა რაც თხოვს ყველაფერი შეასრულოს. პასუხისგებლიანი უნდა უცბად გაიზიაროს ყველა ადამიანის თხოვნა. ახლოს უნდა იყოს კონტაქტი, უნდა ქონდეს ადამიან უცბად მოსახლეობასთან ახლო კონტაქტი. კეთილი და ხალხისთვის რამე რო გააკეთოს, კაი ეგ არის. საერთოდ დეპუტატი მე მაგი არ ამწამს. რატო? რატო? არც კომუნისტების დროს, არც ეგრო დარდევენო იგი არის. ამოდელა გაუბედურებული ხალხი. ეგ ეს გააკეთოს, სამუშაო შექმნა, ხალხი მილიონახევარი ხალხია გასული საზღვარგარეთ. ისინი აქ ნახევარი არ დაბრუნდება. ეს ჩვენთვის არის დარტყმა. რაც უნდა იყოს, ნდობით აღჭურვილი პირი, რა თქმა უნდა, უნდა ვიცნობდეთ, ვინ იქნება ეს პიროვნება, რომ მხარი დაუჭიროთ. თქვათ გურჯაანიდან უნდა იყოს, ესეც განსაზღვრელია თქვენთვის. რა თქმა უნდა, ხომ უნდა ვიცნობდეთ სხვა სოფელს და სხვა რაიონის ადამიანს, ხომ არ ვიცნობთ, მხარი როგორ უნდა დაუჭიროთ, ხომ უნდა ვენდობოდეთ იმ პიროვნებას, რომ რაღაცაში დაგვეხმარება, ხო? კვლევა კახეთში ახმეტის რაიონის სოფელ კისტაურში 35 წლის ვაჟა დურგლიშვილის სანადიროთობიდან გასროლილმა ტყვიამ იმსხვერპლა. შემთხვევა გარდაცვლილის საცხოვრებელი სახლიდან 150 მეტრში მოხდა. მკვლელობაში სავარაუდო ეჭმიტანილის ვინაობა ცნობილია. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 102 მუხლით მიმდინარეობს, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს. აი აქ არადია, სულ ყველას უყვარდა კისაურში, აი იგრე იყო, რომ ცხოვრებაში აი თვაში ჩაივარდნიყო და არ მაისხოვნე ხეს. რა მოხდა, სად იპოვეთ მოკლული, აი რომ მოგვიყვეთ, რა გაიგეთ? აი აქ ერთი მაღაზია იქვე და მაღაზიის იმაში, რა ქვიანი, სპინაში მოკლეს. ფი გამოუვია და პიტა ბუსია და ტყვია მოეხოდრიათ. არავინ არ ამომდოდა ეხლა თქვენს, რომ იქ ვიღაცამ რავი რა დააშავა და რა მოხდა, ახმეტელები მოსულანო, არ ვიცი რამდენად მართალია. და იქ არჩევდნენ, უნდა გაერჩივნა თუ რაღაცა და იმ სხვა სესროლე და მე მოეხდა ორი კეფაში, პირდაპირ უკან ტვინში და ეს დაიღუპა და ვისაც ესროლე 300 მოეხდა, აი ესე მითხრეს. სინამდვილეში რა არის, არ ვიცი. ვირუსული ინფექციები, სეზონური საფრთხე და თავიდან აცილების მეთოდები. ამბულატორიების ნაწილში მომართვიანობა გაიზარდა. თუმცა ამ ეტაპზე მედიკოსები საგანგაშოს ვერაფერს ხედავენ, მათი თქმით ინფექციების რიცხვი მაშინ გაიზრდება, როცა საჯარო სკოლებსა და ბაღებში მუშაობა განახლდება. ეთერთეთრაძე განაგრძობს თემას. კეთინო ჭიკაძეს რამდენიმე დღეა მაღალი სიცხე და ხვლა აღენიშნება. მან თვითმკურნალობას მიმართა, თუმცა შედეგი რომ ვერ მიიღო, ოჯახის ექიმთან დღეს მივიდა. აღმოჩნდა, რომ მას ვირუსული ინფექცია აქვს და შესაბამისი მკურნალობა სჭირდება. სამი დღეა, რაც ცუდად აგრძნობ თავს, ცხვირიდან ჩამონადენი ტემპერატურის მომატება მქონდა. მოვედი ახლა ჩვენი ოჯახის ექიმთან, რომ დავაკონტროლო ფილტვებში ყველაფერი, არ გაიპარა.
ვირუსული დაავადება, ვირუსია და ამას ამათ მკურნალობა და დრო ჭირდება. ჯანდრის უბნის ექიმის ინფორმაციით, ვირუსული ინფექციების რიცხვი წინათვესთან შედარებით გაიზარდა, განსაკუთრებით კი ბავშვებში. წინათვესთან შედარებით მატება გვაქვს ვირუსული დაავადებების. ძირითადად ეს არის მწვავე ფარინგიტების და ტრახეობრონქიტების სახით. პიკი უფრო ხშირად ვაფიქსირებთ თებერვალში, იანვრის ბოლოს ხოლმე და მარტის დასაწყისშია ხოლმე ეს უფრო მეტი პროცენტულად შემთხვევები. მომართვიანობა არ გაზრდილა ვეჯინის ამბულატორიაში. ელმირა ბეციაშვილის ინფორმაციით, ამდოში მხოლოდ 7 პაციენტი გასინჯა. ამბობს, რომ ვირუსების ზრდამა შემდეგ დაიწყება, რაც სკოლები და ბაღები მუშაობას განაახლებენ, რადგან ინფექცია სწორედ დახურულ სივრცეში ადამიანების თავშეყრის ადგილებში მრავლდება. ამ ორი კვირის განმავლობაში სულ 7 შემთხვევა, რომელმაც მოგმართა ზედასასუნთქი გზების რესპირატორული დაავადებით, ესე იქნება ნაზოფარინგიტი თუ ჩვეულებრივი ზედასასუნთქი გზების რესპირატორული დაავადება. ანუ ფაქტიურად მომართვიანობა რესპირატორული დაავადების გამო არის ძალიან დაბალი. ალბათ როცა დაიწყება ამჟამად ვიცით, რომ ბაღები და სკოლები დათხოვილია, თუმცა სკოლამ დღეს დაიწყო მუშაობა, ალბათ შემდგომ აი ამ თვის ბოლოდან შესაძლებელია, თუმცა მე არ ვამტკიცებ, რომ შეიძლება იყოს მომატებული, შესაძლებელია მოემატოს. ხელების ხშირი დაბანა, ოთახის სველი წესით დამუშავება და განიავება, სწორედ ამ რეკომენდაციებს გვაძლევენ მედიკოსები ვირუსული ინფექციების თავიდან აცილებისთვის. პაციენტებს ურჩევ, რომ რაც შეიძლება ხშირად იბანონ ხელები, იმიტომ რომ ვირუსი როგორც გადადის აერწვეთოვანი გზით, ასევე შეიძლება დაბინძურებული ხელების შედეგად მოხდეს ის პირის ღრუში. ხშირად ანიაონ ოთახები, მიიღონ დიდი რაოდენობით სითხე და არ გადაცივდნენ, ესე ვთქვით. მოსახლეობას კი ურჩევ, რომ მიიღონ მეტი ხილი, ბოსტნეული, ვიტამინები, დაიცვან ავადმყოფებისგან თავი პირბადით და ხელების ხშირი დაბანვა. იმ შემთხვევაში კი, თუ პროფილაქტიკა არ გაამართლა და ავად გავხდით, მედიკოსები გვირჩევენ, რომ თვითმკურნალობას თავი დავანებოთ და ოჯახის ექიმს მიუმართოთ. თელავის ვაჟა-ფშაველას სახელობის თეატრის მსახიობი ვანო იანტბელიძე წლის საუკეთესო მსახიობი მამაკაცი გახდა. მან ეს ჯილდო სპექტაკლში ვინგატე ხაქოთანის საუკეთესო შესრულებული მამაკაცის როლისთვის დაიმსახურა. დაჯილდოების ცერემონია ჭიათურის აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო თეატრში გაიმართა, სადაც ქართული თეატრის დღე და ჭიათურის თეატრის 120 წლის იუბილე ერთობლივად აღინიშნა. ღონისძიების ორგანიზატორი კულტურის სამინისტრო იყო, საღამოზე სულ 18 პრემია გაიცა, მათ შორის სახელობითი პრემიები და ყოველ წლიური ჯილდოები წლის საუკეთესო სპექტაკლისთვის, მსახიობებისთვის და რეჟისურისთვის. ღონისძიებაზე თელავის თეატრი 5 ნომინაციაში იყო წარდგენილი და 5-ვეში დაჯილდოვდა. ვანო იანტბელიძე კი წლის საუკეთესო მსახიობი უკვე მეოთხედ გახდა. მსახიობი სხვადასხვა წლებში არაერთი პრიზის მფლობელია. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ წილად მერგო ესეთი ძვირფასი პრემია უკვე დურუჯის მერე. რასაც ქვია წლის საუკეთესო როლი და მსახიობი, მამაკაცი მსახიობი. და დიდი სიყვარულით და დიდი მოფერებით გადმომცეს ეს თეატრის სცენაზე. ამით მე ძალიან გამოფიქრდა და ძალიან ამაყი ვარ. მე მინდა ყველას მიულოცო ნომინანტებს, ჩვენმა თელავის თეატრმა არნახული წარმატებით დაამთავრა ეს სეზონი. თელავის თეატრმა უპრეცედენტოდ ბევრი პრემია და პრიზი აიღო. მე მინდა მოგილოცოთ ყველას და გითხრათ, რომ თეატრი არის სარკე ჩვენი ცხოვრების. იყვარდეთ თეატრი და იარეთ თეატრში. გამოშვებას რეგიონს გარეთ განვითარებული მოვლენებით განვაგრძობთ. პრემიერ-მინისტრის შინაგან საქმეთა მინისტრის გუშინდელ განცხადებას გამოეხმაურა, რომლის თანახმად დანაშაულთან ბრძოლის პროცესში არც ერთი თანამდებობის პირისა თუ მათთან დაახლოებული ადამიანის თხოვნა არ იქნება გათვალისწინებული. გიორგი კვირიკაშვილი მინისტრს ამ პროცესში სრულ მხარდაჭერას უცხადებს. გუშინ შინაგან საქმეთა მინისტრმა გააკეთა განცხადება დანაშაულთან ბრძოლის შესახებ და იყო ნათქვამი, რომ არანაირი თხოვნა არ იქნება გათვალისწინებული არც ერთი არც თანამდებობის პირიდან, არც მათთან დაახლოებული ადამიანიდან. მე მინდა ჩემი მხრიდან სრული მხარდაჭერა გამოუცხადო ბატონ გიორგი მღებრიშვილს და ასევე ყველა პოლიციელს მინისტრთან ერთად, რომელიც სამართლიანად იმოქმედებს დანაშაულის წინააღმდეგ.
მთავრობის დღევანდელ სხდომაზე პრემიერ-მინისტრმა მარჯვენა საჭიანი ავტომანქანების საკითხზეც ისაუბრა. მისი განმარტებით საქართველოში უკვე არსებული მარჯვენა საჭიანი მანქანების მფლობელობას ან გადაფორმებას არანაირი საფრთხე არ ემუქრება. გიორგი კვირიკაშვილმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ ადამიანების საკუთრებას არავინ ეხება. არავინ ამ ადამიანების საკუთრებას არ ეხება. ანუ მათ, ვისაც უკვე ყავთ შეძენილი, შეუძლიათ რამდენჯერაც ნებავთ იმდენჯერ გაასხვისონ, გადააფორმონ და ასე შემდეგ. საუბარი იყო ვადაში შეზღუდვაზე, ისიც დღეიდან არა და იქ იყო გარკვეული ვადები მოცემული ახალი და ახალი პარტიების შემოტანის შეზღუდვაზე. მინდა კიდევ ერთხელ დარწმუნებული ვარ, რომ არამხოლოდ ჩვენი მთავრობის, არამედ საზოგადოების უდიდესი ნაწილის წარმომადგენლის ნება კიდევ ერთხელ გამოხატო და ვთქვა, რომ ეს არის გასაკეთებელი აუცილებლად და ამ საკითხში ნაბიჯი უკან არ იქნება. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიულ საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად 12 იანვარს თბილისში კოტე აფხაზის ქუჩაზე რესტორან ჭაშნაგირში ტელეკომპანია ტაბულას ჟურნალისტებთან მომხდარი ინციდენტში მონაწილე 4 პირი დაადგინეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ჩატარდა შესაბამისი საგამოძიებო მოქმედებები. გამოძიება ცემის ფაქტზე მიმდინარეობს. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა დაღუპული პოლიციელების ოჯახის წევრებს ახალი წელი მიულოცეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ისინი ამ ინიციატივით კიდევ ერთხელ მიაგებენ პატივს იმ პოლიციელთა ხსოვნას, რომლებიც სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებისას დაიღუპნენ. აბოლოს გადაუხდით შინაგან საქმეთა სამინისტროს, არიწყებენ გმირების ოჯახებს და ყველანაირად ცდილობენ გოჩის და გოჩიანის დაბრუნებას. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩვენ ბავშვებს. სახარებისთვის, სურპრიზისთვის და პოზიტივისთვის. გლობალურ შინაგან საქმეთა სამინისტროს არაერთხელ გაკეთებულა ასეთი დახმარებები და არც ივიწყებენ ჩვენს რიზიკოს, ბევრ ყურადღებასაც იჩენენ მის მიმართ. საქართველოს თავდაცვის მინისტრის მოადგილე ანა დოლიძე ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემიის სტუდენტებს შეხვდა. შეხვედრა სტუდენტებთან ერთად საზღვაო აკადემიის ადმინისტრაცია და პროფესორ მასწავლებლები დაესწრნენ. ანა დოლიძემ სტუდენტებთან ქვეყნის სამხედრო საზღვაო სფეროს განვითარების შესაძლებლობებზე ისაუბრა და ყურადღება საქართველოს ეკონომიკის წინაშე არსებულ გამოწვევებსა და საზღვაო აკადემიასა და თავდაცვის სამინისტროს შორის სამომავლო ურთიერთობის პერსპექტივებზე გაამახვილა. ვიზიტის დასასრულს მინისტრის მოადგილემ საზღვაო აკადემიის ბაზაზე არსებული მეზღვაურთა სასწავლო და საწვრთნელი ცენტრი და ათვალიერა. ჩვენ ვართ საზღვაო ქვეყანა, სოფლიოს ქვეყნების უმეტესობას არ აქვს ეს შესაძლებლობა. ჩვენ გვაქვს ასეთი სტრატეგიული მდებარეობა და მნიშვნელოვანია, რომ უკეთესად გამოვიყენოთ ის რესურსები, რომელიც შავ ზღვას მოაქვს. აქ იგულისხმება ეკონომიური რესურსებიც, მაგრამ აქ იგულისხმება სამხედრო შესაძლებლობებიც. შესაბამისად საჭირო იყო ვიზიტი საზღვაო აკადემიაში, სადაც მიმდინარეობს მომავალი მეზღვაურების მომზადება. დღეს ბათუმის საზღვაო აკადემიას სტუმრად ყავთ თავდაცვის მინისტრის მოადგილე ქალბატონი ანა დოლიძე. დაათვალიერა ჩვენი მოქმედი საცხენი ცენტრი, შეხვდა სტუდენტებს, ჩაატარა ღია ლექცია საზღვაო სფეროს განვითარებასთან მიმართულებით, საზღვაო სამხედრო სტრატეგიებზე ვისაუბრეთ. საუბარი იყო კითხვა-პასუხის ცენტრში, ამიტომ ძალიან დიდი მადლობა მინდა დავუხადო ქალბატონანას და დავისახეთ სამომავლო გეგმები სამხედროებთან ღია ლექციების ჩატარების მიმართულებით, რომელიც შედგება საზღვაო აკადემიაში. ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული და რომანტიკული ხელის თხოვნა. შეყვარებული ორანგუტანები სოციალური ქსელების ფავორიტები გახდნენ. გამოშვებას უცხოეთ ის ახალი ამბებით განვაგრძობთ. აღორის გრიპის ეპიდემიის გამო დღეიდან უკრაინის დედაქალაქში კარანტინი გამოცხადა. ვირუსმა ბოლო 4 თვის განმავლობაში 25 ადამიანი იმსხვერპლა. კიევის მერიის გადაწყვეტილებით დედაქალაქში სკოლები დაიხურა. დროებით შეჩერდება საზოგადოებრივი ღონისძიებებიც. რავადითი მოქმედებს კარანტინის რეჟიმი ჯერჯერობით უცნობია. 2016 წელს ხელისუფლების მთავარი პრიორიტეტი დონბასის დაბრუნება იქნება. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა კიევში გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. პოროშენკოს თქმით, უკრაინა დონეცკისა და ლუგანსკის ოკუპირებულ ტერიტორიებზე საკუთარ სუვერენიტეტს აღადგენს, რაც პოლიტიკური და დიპლომატიური გზით მოხდება. უკრაინის ლიდერი ყირიმის ნახევარკუნძულის დეოკუპაციისთვის საერთაშორისო დიპლომატიური მექანიზმის შექმნის ინიციატივითაც გამოდის, რომელშიც დასავლეთი აქტიურად უნდა ჩაერთოს.
ინდონეზიის პოლიციამ გუშინ დედაქალაქ ჯაკარტაში განხორციელებულ ტერაქტებში მონაწილეობა შეჭმიტანილი სამი პირი დააკავა. ინფორმაციას უცხოური მედია ავრცელებს. ტერაქტების სერია ჯაკარტაში გუშინ მოხდა, შედეგად 7 ადამიანი, მათ შორის 2 მშვიდობიანი მოქალაქე, ხოლო 5 თავდამსხმელი დაიღუპა მომხდარზე. პასუხისმგებლობა ისლამურმა სახელმწიფომ აიღო. ინდონეზიის პოლიციამ ტერორისტების ძებნას განაგრძობს. Ახლაკი საინტერესო ამბები, რომელიც პარიტრატივიმ და გამოცემა მაჩაბელმა გაავრცელეს. ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული და რომანტიკული ხელის თხოვნა ახალგაზრდა მამაკაცმა მომავალ მეუღლეს ხელი განსაკუთრებულ გარემოში სთხოვა. მან იცოდა, რომ მისი მომავალი მეუღლის საყვარელი გადაცემა იყო ფრენდები და გარემო იმ გადაცემის მსგავსად მოაწყო. რა თქმა უნდა, მან გოგონასგან თანხმობა მიიღო და გულიც კი აუჩუღდა. Ამ ყველაფერს კი მისი მეგობრების მიერ შესრულებული ულამაზესი სიმღერა ამშვენებდა. შეყვარებული ორანგუტანები სოციალური ქსელების ფავორიტები გახდნენ. ვიდეო ინტერნაციონალ ანიმალ რესურსის YouTube-ის არხზეა გამოქვეყნებული. გამოცემა მაშაბლის ინფორმაციით ახალშობილი ორანგუტანები ჯიტო და ასოკი ერთმანეთს ცხოველთა გადარჩენის ცენტრში შეხვდნენ. მათივე ცნობით, ჯიტო თავის მეგობარზე 3 თვით ადრე დაიბადა. როცა მან ასოკი პირველად დაინახა, ჯერ მოერიდა, შემდეგ კი თათზე ემთხვია და მოფერება დაუწყო. ვიდეო ინტერნეტ მომხმარებლებში დიდი პოპულარობით სარგებლობს. Ახლა კი დღის სხვა ამბები. ზაზა ფაჩულიას მხარდასაჭერად საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრომ კალათბურთის ფედერაციასთან ერთად სპორტის სამყარო გააერთიანა. თბილისის ახალ სპორტის სასახლეში ზაზა ფაჩულიას მხარდასაჭერად მატჩი გაიმართა, სადაც მონაწილეობა მიიღეს სამინისტროსა და კალათბურთის ფედერაციის ხელმძღვანელებმა, ვეტერანმა კალათბურთელებმა, ვეტერანმა და მოქმედმა სპორტსმენებმა, მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონებმა, სხვადასხვა ფედერაციების წარმომადგენლებმა და ჟურნალისტებმა. მატჩი ფრედ 47-47 დასრულდა. ზაზა ფაჩულიას ადმის საქართველოს სპორტის სამყაროს სოლიდარობამ გაიმარჯვა. დღესდილით კი ცნობილი გახდა, რომ ზაზა ფაჩულია მიზანს 200,000 ხმით ჩამორჩება. ეროვნულმა საკალათბურთო ასოციაციამ NBA All-Star-ის შუალედური შედეგები კიდევ ერთხელ გამოაქვეყნა. ახალი შედეგების მიხედვით ზაზა ფაჩულია დასავლეთ კონფერენციაში ფორვარდებს შორის ისევ მერვე ადგილზეა. შეგახსენებთ, რომ ყველა ვარსკვლავის მატჩში სასტარტო ხუთეულში სათამაშოდ ფორვარდთა სამეულში მოხვედრაა საჭირო. Ახლა კი ნახოთ, როგორი ამინდი იქნება ხვალ. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მე გემშვიდობებით ნახვამდის.